20 წლის დათო დიზიგური ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტია. ნახოთ, მოაბრუნებს თუ არა დათო დათოს მის უსაყვარლეს კომპოზიტორს. ამჟამად სწავლობ, ვარ მეორე კურსის სტუდენტი, ინფორმატიკაზე ვსწავლობ და მყავს ბენდი. უკრავთ ბლუზი, როკი, ჯაზ როკი. ჩემს გულს ხვია ბარძიმი, ეს სახელი იქნა წამოვიდა, რომ დავდიოდი ბარძიმაშვილის სტუდიაში. და ბარძიმი დავარქვით რობერტ ბარძიმაშვილის საპატიცემულოდ. დათო, როგორ ხარ? ნერვიულობ? ცოტა კი. შემოპროდები ამ ცხელები დათოსკენ. 80. 4 ვათი შემოტრიალდა. უკეთესი. უკეთესია ჩვენთვის. ვისა იქცევ? ალბათ პრო დათო პორჩხიდას. მინდა რომ გავხდე მუსიკოსი. ჩენი სახელი დათო დიდიგური. ხო, ეს სიმღერა მაგალითად ჩემთვის პირადად მე რატომაც არ დავაჭირე, თვითონ სულიერი მდგომარეობა უფროა და იმ ლეგენდარული ჯგუფის ხსნა უფროა ვიდრე რამე მონაცემების ჩვენება. შესაბამისად, ბიტლსის სიმღერებში უფრო ვოკალური მონაცემები არ ჩანს. ერთადერთი ეს არის კლასიკა, რომელიც დარჩა დედამიწას და უფრო სხვა მიმართულებისა. მე გიხსნი, მე რაღაც ის მდგომარეობა მაქვს, სუ რაღაც ჩემი თავი დამნაშავე გონია ხოლმე, რასაც არ ვაჭერ. აი, ჩემი მომენტი აგიხსენი, რატომაც არ დავაჭირე მე. ანუ მე აქ მონაცემს ვერ ვნახავდი სამწუხაროდ, თორე არჩეულებრივად გამოგივიდა ნამდვილად. მეც ვიტყვი ორ სიტყვას. ძალიან კარგი ბიჭი ხარ, ძალიან კარგი ბიჭი ხარ და ვფიქრობ, რომ კონკურსი ყოველთვის არასახავს მომღერალს და კონკურსში წარმატება ყოველთვის არ ნიშნავს, რომ შემდგომში კარიერაში ის ზუსტად ისე გააგრძელებს. მე ვფიქრობ, შენ არახარ საკონკურსო მომღერალი, შენ ხარ კარგი მომღერალი, რომელიც თავის გზას იპოვებს და გისურვებს წარმატება. ბრავო, ძამაგარი. მე ვიცი, შენ დათო პორჩხიდის გუნდში გინდოდა მოხვედრა. შენი კუმირია ბავშვობის. გინდოდა, რა თქმა უნდა. დათომ შეგაქოდა თქვა, რომ შენ ძალიან კარგი მომღერალი ხარ უკვე. მეც ვთვლი, რომ შენ ძალიან კარგი მომღერალი ხარ. ძალიან დიდი წინ გადადმულინა ბიჭია ეს და ხალხმა გაგიცნო კიდე უფრო მეტად და ის ხარ დამრჩენია, რომ გისურვა წარმატებები. და გული არ გაიგო. არა.
იმეჯინ, წარმოიდგინე რომ ყველაფერი კარგად არის.